Blood on the Clock Tower. თამაში, რომელიც Mastermind-ის YouTube არხიდან გაიგეთ და შეიყვანეთ. მეგობრებიც შეიძინეთ და უფრო ახლოს თამაშ-თამაშით გაიცანით ჩვენი მოწვეული სტუმრები. ბევრჯერ ვიკამათეთ, მოვიგეთ თუ დავმარცხდით. ერთმანეთს არაერთი ლოგიკური ხაფანგი დავუგეთ და დღითი დღე მეტი ადამიანი ჩავითრიეთ ამ წამოწყებაში. თქვენი მაყურებლის აქტიურობით შევძელით ის, რომ სეზონის ბოლოს გავცდით ეკრანებს და ფიზიკური ეპიზოდიც კი გადავიღეთ. ეს იყო დასაწყისი და არც ახლა გვაქვს გაჩერების უფლება, მით უმეტეს ამდენი მეგობრის და მხარდამჭერის ჩართულობის შემდეგ. ასე რომ Mastermind-ის YouTube არხზე ვიწყებთ უფრო მრავალფეროვან ახალ სეზონს. რა თქმა უნდა, ისევ ვითამაშებთ, ისევ სტუმრებთან ერთად, ოღონდ ამჯერად უფრო მეტ და მრავალფეროვან სამაგიდო თამაშებს. და თქვენთან ერთად ამ თამაშების გატესტვით შევაბიჯებთ თამაშების უსაზღვრო სივრცეში. და რა ტიპის იქნება ეს თამაშები? რა თქმა უნდა, იქნება სოციალური ჟანრის, რომელიც თქვენ ყველას ძალიან გიყვართ. ასევე გვექნება შედარებით მცირე ზომის მარტივი და სახალისო თამაშები. და რა თქმა უნდა, ცოტა უფრო რთული, ჩახლართული და დამაინტრიგებელი თამაშებიც დაიცადეთ. ერთ წამი. კარგი ხო, დავიღალე. ჯერჯერობით ეს საკმარისია. კიდევ ბევრია იქით და ჯერჯერობით გვეყოფა. იმედი მაქვს მოგეწონებათ. და რაც მთავარია, ამ ყველაფერში დამეხმარებიან ჩემი მეგობრები, მარიამი, გეგა და როინი, რომლებიც ჩვენ სტუმრებთან ერთად ითამაშებენ, დაგეხმარებიან რომ ისწავლოთ და დაგეხმარებით რომ თქვენს მეგობრებთანაც ითამაშოთ, იმიტომ რომ თამაშების წესებსაც ავხსნით ხოლმე. და თქვენგან ყველაზე მეტად რაც დაგვეხმარება არის რომ გამოიწეროთ არხი, მოიწონოთ ვიდეო და დაგვიკომენტაროთ, რომელი თამაშების სწავლა გინდათ და რომელი თამაშები გინდათ რომ ვითამაშოთ. და თუ დააჭერთ ზარისხი ლაიქს, არ გამოტოვებთ ჩვენს პირველ ვიდეოს პირველ თამაშთან ერთად. და რა თქმა უნდა, თქვენი საყვარელი თამაშის Blood on the Clock Tower-ის მეორე სეზონი.